იგი პროფესიის შესარჩევად აუცილებელია სახელმწიფო უნივერსიტეტიდან ტექნიკური სპეციალობით დამთავრება. სწავლის პროცესში მოსწავლეები ატარებენ კომპიუტერებს, კითხვობენ ნახატებს, მათემატიკურ სწავლებას. ინჟინერის პროფესია საკმაოდ ფართო კონცეფციაა. კომპეტენტური სპეციალისტები საჭიროა დიზაინის ბიუროებში, სატელეკომუნიკაციო კომპანიებში, კვლევით ინსტიტუტებში და სხვა მრავალ ორგანიზაციაში. დღეს ნავთობისა და გაზის მრეწველობა სწრაფი თემით ვითარდება, რის შედეგადაც ინჟინერია უფრო და უფრო პოპულარული პროფესია ხდება. სპეციალისტის მოვალეობები მოიცავს ნავთობისა და გაზის ახალი სფეროების ძიებას და განვითარებას, ისევე როგორც ექსპლუატირებული ტერიტორიების აღდგენას. ამ სფეროში მუშაობისთვის სპეციალისტს უნდა ჰქონდეს დეპოზიტების აღმოჩენისა და საბურღე ტექნოლოგიების განხორციელების შესახებ ცოდნა. უნდა ფლობდეს მაღაროების მუშაობის თანამედროვე ტექნიკას. მსხვილი მეტროპოლის რაიონებში მაღალ დონეზე სამრეწველო განვითარების პროცესში სწორედ ინჟინერებს ითხოვენ. ისინი არიან მსხვილი საწარმოს თანამშრომლები და პასუხისმგებელნი არიან ტექნოლოგიურ და საწარმო პროცესებზე. რამ დაგაინტერესა ამ პროფესიაში? გამარჯობა, მე მარიამ გიგაური ვარ და სწავლობ ელექტრულ ინჟინერიაზე სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტში. ბავშვობიდან ძალიან ცნობის მოყვარე ვიყავი და მაინტერესებდა, როგორ მუშაობს მანქანის ძრავა, რატომ ათვლის მიკროტალღური ღუმელი, როგორ მუშაობს კომპიუტერი და როგორ შევდივართ ინტერნეტში და ასე შემდეგ. როდესაც ვისწავლეთ ელექტროობა ფიზიკის კურსში, მივხვდი, რომ ძალიან მაინტერესებდა და ამასთან მინდოდა ცხოვრების დაკავშირება და ამის შედეგად პროფესიის არჩევისას სწორედ ელექტრული ინჟინერია ავარჩიე. რით გამოარჩევდით ინჟინერიას სხვა პროფესიებისგან? პირადად მიყვარს რთული ამოცანების შეჭიდება და მათი გადაჭრა და სწორედ ამით გამოვარჩევდი ინჟინერიას. ასევე ის ძალიან მრავალფეროვანი არის. დაწყებული მიკროელექტრონიკიდან დამთავრებული ძრავებით მას უამრავი სფერო აქვს. და ყველა სფერო არის ძალიან საინტერესო. და დავამატებდი იმას, რომ ინჟინერია უსაზღვრო არის, მას ნებისმიერი იდეის ხორჩოსმა შეუძლია. ამ სფეროში დასაქმების შესაძლებლობები როგორია? სამყარო ვითარდება და ტექნოლოგიები უფრო და უფრო დიდ როლს იკავებს ჩვენს ცხოვრებაში. შესაბამისად ინჟინერები ყველას ჭირდება. დასაქმების შესაძლებლობები ამ სფეროში ძალიან დიდი არის, როგორც საზღვარგარეთ, ასევე საქართველოში, ვინაიდან პატარა კომპანიებსაც კი თავის პროდუქტის გაუმჯობესება სურთ, ან ახალი პროდუქტის შემოტანა და შექმნა. შესაბამისად სტუდენტებსაც კი ძალიან ბევრი შემოთავაზებები მოგვდის დასაქმებასთან დაკავშირებით. რას ურჩევდით ამ სფეროთი დაინტერესებულებს? ტექნოლოგიები დღითიდღე ვითარდება, ამიტომ ამ სფეროთი დაინტერესებულებს ურჩევდი, რომ თვალი ადევნონ ინოვაციებს. ასევე არ მოდულნენ და აუცილებლად გამოიყენონ ის რესურსები, რომლებიც ინტერნეტ სივრცეში დევს, როგორიც არის წიგნები და ვიდეოები.